თბილისის ტექ სკოლა არის პროექტი, რომელიც თვალისწინებს მე-9-დან მე-12 კლასელებისთვის სხვადასხვა ტექნოლოგიური საგნების შესწავლას ონლაინ და თვითსრულად თბილისის დაფინანსებით. ეს პროექტი დაიწყო 2023 წლის გაზაფხულზე და ახლა 2024 წლის სექტემბერში ჩვენ უკვე მე-4 სემესტრს ვიწყებთ ამ პროექტის. 10-დან 22 სექტემბრამდე იქნება რეგისტრაცია და უფროს კლასელებს მთელი საქართველოდან შეეძლებათ დარეგისტრირდნენ 7-დან 11 მათთვის საინტერესო კურსზე. თბილისი ტექ სკოლის ორი კურსი გავიარე. პირველი იყო Python-ი backend-ის მიმართულებით, მეორე კი UI UX დიზაინი და ვფიქრობ, რომ ეს ხუთი თვე იყო ჩემ ცხოვრებაში მეტად მნიშვნელოვანი. გამოცდილება მივიღე ძალიან დიდი, დამეხმარა ჩემი ზნებისკენ მიმავალ გზაზე. ძალიან მიხარია, რომ თბილისის ტექ სკოლა ნელ-ნელა ვითარდება. ბავშვები უკვე თავად უზიარებენ ერთმანეთს, გამოცდილებას, ახალი კურსების შესახებ ინფორმაციას და მოხარული ვიქნებით თუ აი ამ ჩვენ ახალ ნაკადზე რაც შეება ბევრი ბავშვი იქნება რეგიონიდანაც, იმიტომ რომ ეს პროექტი ყველასთვის არის ღია, როგორც იცით, დისტანციურია, დისტანციურად შეუძლიათ ბავშვებს შეისწავლონ სხვადასხვა კომპიუტერული ტექნოლოგიები და ასე ვთქვათ, ეს საზღვრები არ არსებობს, ხო? ანუ ნებისმიერ შეუძლია დარეგისტრირდეს და ნებისმიერ შეუძლია გაიაროს ეს კურსები. თბილისის ტექ სკოლა სთავაზობს ახალგაზრდებს სხვადასხვა მიმართულების კურსებს, ესენი არის პროგრამირების, ვებგვერდის პროგრამირების კურსები, ვებგვერდის აწყობის კურსები, UX/UI დიზაინი, გვაქვს ასევე გრაფიკული დიზაინი, ფოტო და ვიდეოგრაფია, ასევე ციფრული მარკეტინგი და ვფიქრობთ, რომ ეს ის მიმართულებებია, რომლებიც დღეს ერთისხრივ ძალიან აინტერესებს ახალგაზრდებს. მეორესხრივ გამოადგება ყველას, მიუხედავად იმისა, თუ რა პროფესიას აირჩევენ ისინი. მომავალში ამ კურსების შესახებ დეტალურად შეგიძლიათ წაიკითხოთ ვებგვერდზე tbc.education.g და 10 სექტემბრიდან 22 სექტემბრის ჩათვლით უკვე დარეგისტრირდეთ თქვენთვის სასურველ კურსზე და გისურვებთ წარმატებას თუ გაივლით შერჩევის პროცესში, შემდეგ უკვე უახლოესი 3 თვის განმავლობაში გექნება შესაძლებლობა რომ შეისწავლოთ ახალი საგანი. თბილისის ტექ სკოლაში გავიარე ფრონტენდის კურსი და ძალიან ბედნიერი და კმაყოფილი ვარ. კურსი იყო 3 თვიანი და გარემოც ძალიან მეგობრული. 3 თვის განმავლობაში გამვლილი მასალიდან ყველაზე მეტად პატარა ანიმაციების შექმნა მომეწონა და ყველას ვურჩევ ამ კურსის გავლას. თავდაპირველად რეგისტრაციისას გამიჭერდა სასრული კურსის არჩევა, რადგან ყველა ძალიან საინტერესო იყო. თუმცა საბოლოოდ ჩემი არჩევანი შევაჩერე ფრონტენდის კურსზე. სამთვიანი კურსიდან მიღებული ცოდნის გამოყენება შევძელი ძალიან პროდუქტიულად და მეგობრებთან ერთად მუშაობ ერთ-ერთ ძალიან საინტერესო ვებგვერდზე. ამიტომ ვისაც აინტერესებს ეს სფერო და არა მარტო მათ, ყველას ვურჩევ, რომ თავიანთი შესაძლებლობები გამოსცადონ და მონაწილეობა მიიღონ თბილისის ტექ სკოლაში. აღსანიშნავია, რომ ეს კურსები არის უფასო და ასევე ტარდება ონლაინ, რაც მეტად ხელმისაწვდომია საქართველოში მცხოვრები ყველა უფროს კლასელისთვის. ასე უნდა დავამატო, რომ ადამიანები, რომლებიც მუშაობენ ამ თბილისის ჯგუფში, რომელიც ამ პროექტზე მუშაობს, ორიენტირებულია იმაზე, რომ მოსწავლესთვის შექმნას მეგობრული გარემო და რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია მოგაწოდოს. თანავე იმის გარდა რომ მე შევიძინე ცოდნა, გავიჩინე მეგობრები და გავიცანი ადამიანები, რომლებსაც საერთო ინტერესები ამოძრავებდათ. ვინაიდან ძალიან ბევრი მსურველია, პრიორიტეტი ექნება მათ, ვინც პირველი დარეგისტრირდება და პირველი შეასრულებს აი იმ პატარა სატესტო დავალებას, რომელიც თითოეულ კურსთან არის დაკავშირებული. თავად ეს სატესტო დავალება ისე არის შედგენილი, რომ არ არის აუცილებელი წინასწარი ცოდნა. ეს არის როგორც წესი ვიდეო ტუტორიალი, რომელიც უნდა ნახოს მოსწავლემ, რომელიც დაინტერესდება ამ კურსებით და აი ამ ვიდეო ტუტორიალის შესაბამისად შეასრულოს გარკვეული დავალება. ამიტომ ნუ გადადებთ, გირჩევთ რომ დროულად დარეგისტრირდეთ, ვინაიდან ადგილები შეზღუდულია როგორც თქვენ.